რეგიონებში ახლად გახსნილმა სოფლის სახლებმა ფუნქციონირება დაიწყეს. კოდა, რუისი, ჩუმლაყი, ჭალადიდი და ფოკა ტერიტორიული ორგანოს ადმინისტრაციული შენობები აქ უკვე დიდი პოპულარობით სარგებლობს. გამჭვირვალე და ულტრათანამედროვე შენობაში ადგილობრივი მოსახლეობა სხვადასხვა პრობლემის მოსაგვარებლად დოკუმენტაციის და ინფორმაციის მისაღებად მიდის. მოსახლეობას აღარ უწევს რაიონულ ცენტრებში წასვლა. უახლოეს მომავალში მსგავსი სოფლის სახლების გახსნა საქართველოს ყველა რეგიონში იგეგმება. ორბელიანების წყაროს რეაბილიტაცია და შიდა გზების შეკეთება. 2012 წელს კოდელებს რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხის გადაჭრა უნდათ. მოსახლეობის ნაწილი სოფლისათვის განკუთვნილი თანხის დახარჯვას საბანკეტო დარბაზის გარემონდებაზეც ფიქრობს. გზა უნდა გაკეთება, მოსუფთავება უნდა. მე-18 საუკუნეში გაკეთებოდა. შეილამაზდეს ნამდვილად ეკუთვნის ჩვენ კოდას და კიდევ სოფელს უნდა საბანკეტო დარბაზი რომ გააკეთოს. წყაროსთან შეკრების შემდეგ საკუთარ წინადადებებს სოფლის მოსახლეობა უკვე სოფლის სახლში წარმოადგენს. ძირითადი პრობლემა სოფლის მოსაგვარებელი. წყაროს ჟახტები დავასწროთ. სხვადასხვა ტიპის მომსახურებასთან ერთად ტერიტორიული ორგანოს ადმინისტრაციული შენობა დისკუსიისა და გადაწყვეტილების მისაღები ადგილი უკვე გახდა. სოფლის სახლი თეთრი წყაროს რაიონის სოფელ კოდაში რამდენიმე კვირის წინ გაიხსნა. დღევანდელი შეხვედრა არის მომავალი წლის სოფლის პროექტების პრიორიტეტების დასახვა. საუბრობთ პრობლემებზე, თუ რა პრობლემები არის, სად რა შესაძლებელია რომ გაკეთდეს და დავსახოთ სოფლის პროექტების პრიორიტეტები. ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობისათვის პირველ რიგში, იმიტომ რომ ხელმისაწვდომია მათთვის და არის უშუალოდ სოფელში და მთელი რიგი სერვისების და ინფორმაციების მიღება მათ შეუძლიათ ისე რომ არ დაუკავშირდნენ მუნიციპალიტეტის ცენტრს და გარდა ამისა მოგეხსენებათ ძალიან კომფორტულია, რადგან იქ შედგეს პრეზენტაციები. ასეთი ტიპის სახლები სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში ამოქმედდება. გამჭვირვალე ულტრათანამედროვე შენობა ადგილობრივ მოსახლეობას მოემსახურება და მათ სხვადასხვა სახის დახმარებას გაუწევს. მომავალ წელს კიდევ 9 სოფლის სახლის გახსნა იგეგმება. ეს არის ადგილი, სადაც უნებულს ექნება საშუალება მიიღოს სოფლის მოსახლეობა და ის სამსახურები, რომელსაც ხელისუფლებად ის პრობლემები მოუგვარონ ადამიანებს. იცით რომ ბევრ სოფელში მოძრაობის საშუალება უფრო გართულებულია, თქვა მთიან სოფლებში ჩვენ თავისთავად ესე დავიწყებთ. შესაძლებლობა რომ სოფელი იყოს ჩართული მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაში, ანუ ადგილი სადაც შეკრება იქნება შესაძლებელი და რაც ყველაზე მთავარია, იცით რომ თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში არის აღშენებული ახალი პოლიციის შენობები, შენდება იუსტიციის სახლები ახალი და ასევე შენდება სოფლის სახლები. სოფლის სახლი უკვე ფუნქციონირებს ქარელის რაიონის სოფელ რუისში. შიდა ქართლის ერთ-ერთ ყველაზე დიდ სოფელში 1900-მდე ოჯახი ცხოვრობს. ადმინისტრაციულ ორგანოში ძირითადად პირადი პრობლემების მოსაგვარებლად მიდიან. გაინტერესებთ გავიგო როგორ მოხდება ეს არანაირი საბუთი არ გამოჩნია მე ამის შესახებ. ალექსანდრე გოგინაშვილს მიწის დაკანონება სურს. ინფორმაციის მისაღებად მას რაიონულ ცენტრამდე რამდენიმე კილომეტრის გავლა აღარ სჭირდება. ყველა მიწის რომ ჩემია ის მიწის ნაკვეთი, მაგრამ საბუთი ოფიციალური არ აქვს დარეგისტრირებისთვის მოვედი და აგერ ყველაფერი დამაკვალიანეს, სად უნდა მივიდეს, რა უნდა გავაკეთო და როგორ დავირეგისტრირო ის მიწის ნაკვეთი. უახლოეს მომავალში სოფლებში თავშეყრის კიდევ ერთი ადგილი გაჩნდება. პროექტის ავტორებს იმედი აქვთ, რომ ეგრეთ წოდებული სოფლის სახლი ადგილობრივი მოსახლეობისათვის ყველაზე კომფორტული ადგილი გახდება.